Radio. მოგესალმებით, მეგობრებო, ჟურნალისტი ნინო დატკიშვილი. გადაცემა დღეს მიყავს მე. ობიექტურ მიზეზების გამო ეკა არ გვესწრება, თუმცა ვეცდებით, რომ აი ეს დრო, რასაც ერთად გავატარეთ, საინტერესო იყოს ჩვენს სტუმრებთან ერთად და ფიქრობ, რომ ძალიან დაგაინტერესებს ჩვენი დღევანდელი გადაცემის თემაც. ხაზის რადიო Paraskevi. ჩვენ საინტერესო დროში გვიწევს ცხოვრება. იცვლება დრო და ვიცვლებით ჩვენც, მაგრამ უცვლელი რჩება თავი. ნინო დათუკიშვილი. ხაზის რადიო. მინდა გითხრათ ზეფოს რადიო მსმენელებო, რომ დღეს ჩვენი საუბრის თემაა თანამედროვე ირანის ქალთა ლიტერატურა და მისი წარმომადგენლის გოლით არაყის შემოქმედება. ისიც უნდა აღნიშნოთ ალბათ, რომ დრო და დამოკიდებულებები კი იცვლება, მაგრამ ზოგჯერ ძალიან ძნელია დიდი ხნის განმავლობაში ჩამოყალიბებული, ასე ვთქვათ, სტერეოტიპების მსხვრევა. ერთი მსხვრევ ჩვენ შესაძლოა ჩვენი წარმოდგენა გქონდეს ზოგადად პატრიარქალური კულტურის ქვეყანაში ქალების მძიმე ხვედრზე, თუნდაც თავისუფლების შინაგანი თავისუფლების შეზღუდვაზე. მეორე მხრივ კი აი ამ ქალთა მიერ შექმნილ ლიტერატურას სრულად საპირისპიროს ამტკიცებს. თანამედროვე ირანში, მინდა გითხრათ მეგობრებო, რომ საკმაოდ ძლიერი ლიტერატურა შექმნეს ქალებმა და არაერთი საინტერესო სახელიც გამოჩნდა. ირანელი ქალები არ ერიდებიან არც ერთ საკითხზე, თამამად თითქმის შეუნიღბავად წერენ ყველა იმ პრობლემასა და გამოწვევაზე, რაც მათთვის და მათი საზოგადოების ისთვის მნიშვნელოვნად ეჩვენებათ. სწორედ აი ამ წერილთა ნაწარმოებების გაცნობა ნამდვილად ამსხვრევს სტერეოტიპებს, რაც დღემდე შემოგრჩა. მათი შემოქმედების ქართველი მკითხველისთვის გაცნობის საქმეში კი ძალიან დიდი წვლილი მიუძღვით ჩვენი გადაცემის სტუმრებს, რომელთაც ძალიან ცოტა ხანში წარმოგიდგენთ. მანამდე კი მინდა შეგახსოვნოთ ჩვენი პირდაპირ ეთერის ტელეფონის ნომრები 240-91-92 240-92-92. დაგვირეკეთ მეგობრებო, დაგვისურთ შეკითხვები, გაგვიზიარეთ თქვენი მოსაზრებები, რაც შეეხება ჩვენს სტუმრებს. ქალბატონი მზია ბურჯანაძე მოვიწვიეთ, ირანისტი, მთარგმნელი, ილია სახელმწიფო უნივერსიტეტის აკადემიკო გიორგი წერეთლის აღმოსაცდელობის ინსტიტუტის მკვლევარი, თეა შურღაია, ირანისტი, მთარგმნელი, ივან ჯავხიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი, ანი ლაზვიაშვილი, ივან ჯავხიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ირანული ფილოლოგიის პროგრამის მაგისტრანტი. მინდა მოგესალმოთ და დიდი მადლობა მოგახსენოთ სტუდიაში მობრძანებისთვის ამ მეტად ჩემი აზრით საინტერესო თემაზე სასაუბროთ. და აქვე მინდა მე შევახსენო რადიო მსმენელებს, რომ ჩვენ დიდი ხნის წინ 2009 წელს ჩავწერეთ ლიტერატურული კითხვა, მაშინ როდესაც პირველად ითარგმნა თქვენს მიერ და ნამდვილად უდიდესია თქვენი წვლილი იმაში, რომ დღეს ქართველი მკითხველი კარგად იცნობს ირანელი ქართველი მწერლების ქალების, უკაცრავად ირანელი მწერლების ქალი, მწერალი ქალების შემოქმედებას. ასევე დიოგენესაც დიდი მადლობა, რადგან სწორედ გამომცემლობა დიოგენეს დამსახურება ამ წიგნების გამოცემა, ამ თარგმანების გამოცემა. და აი მე მინდა რომ ცოტა შორიდან დავიწყოთ, 70-იან წლებიდან, ასე ვთქვათ, როდესაც რაღაც გარკვეული ცვლილებები იგრძნობა უკვე ირანის ცხოვრებაში, კულტურულ სივრცეში. გალბატონო, მივესალმები თქვენს მენელს, დიდი მადლობა მოწვევისთვის, შეგვერთვები თქვენს მადლობას დიოგენეს მიმართ, გავიხსენებ მე უბრალოდ ცირეთ შესწორებას. შევიტან გოლი თარაყი პირველი კრებული თარგმნა 2004 წელს და საზოგადოებას წარედგინა 2005 წელს.
მაგრამ ჩვენ შემდეგ ქონდა კიდევ ერთი კრებული, ეს იყო თანამედროვე სპარსული პროზის ნიმუშები, იქ გოლთარაყის სამი მოთხრობა შევიდა 14 სევდიანი ამბის სახელწოდებით და ამ კრებულიდან არსებობს თქვენს რადიოში ჩანაწერი, რამდენადაც ვიცით დღემდე დიდი პოპულარობა საჩვენს მოიპოვა მაშინაც გვირეკავნენ რადიოს მეგობრები და შემდეგ მათი თხოვნის შედეგად ჩვენ ამ ლიტერატურულ კითხვაში კიდევ ჩავწერეთ გოლთარაყის სხვა ნაწარმოები. დიდი მადლობა თქვენ რადიოს ამის გამო პოპულარიზაციის პოპულარიზატორი თქვენ ძანდები. მაგრამ აი ვისაც ხელი არ მიუწვდებოდა ციგზე და დღესაც არის ინტერნეტში ეს ჩანაწერები საბედნიეროდ და შეუძლიათ მათ მოისმინონ. დიდი მადლობა. ხა რა შეეხება ლიტერატურას და 60-იანი წლები, 70-იანი წლები პირობითად შეიძლება წყალგამყოფი იყოს პოლიტიკური თვალსაზრისით. 79 წელს მოგეხსენებათ მოხდა რევოლუცია და მას მერე ბევრი რამ შეიცვალა. თუმცა შეიძლება ქალთა ლიტერატურაზე ფრაგმენტული სახით უფრო ადრე დავიწყოთ ლაპარაკი, მხოლოდ ფრაგმენტული სახით. ხა პარადოქს საერთოდ ირანი პარადოქსების ქვეყანაა, ეს მხრივ ორიგინალურს არაფერს ვამბობ და ეს ყოველ ფეხის ნაბიჯს დასტურდება მათ შორის ქალთა ლიტერატურის შემთხვევაშიც. კერძოდ ის რას გულისხმობ? გულისხმობ იმას, რომ ქალთა ლიტერატურა, რომელიც როგორც ფენომენი, როგორც უკვე თვალსაჩინო მოვლენა, ფაქტობრივად ისლამური რევოლუციის შემდეგ შეიძლება ამაზე საუბარი, ანუ წარმოდგენა არის სტერეოტიპი ახსენეთ თქვენ და ასეთ წარმოდგენა, რომ ირანი, დღევანდელი ირანი ეს არის ჩადრი ნუში შეფუთული ქალი, ეს ერთი სტერეოტიპი და მეორე მხრივ მოვლები. აი ეს ორი გამოხატული ხატი არსებობს ირანისა. მაშინ როდესაც რომ მოხდა ისე სწორედ, რომ ყველაზე ნათელი სახეები და ყველაზე საინტერესო მწერლები ჩემი აზრით, სწორედ რევოლუციის შემდეგ აეხლათ რომ წერენ ის ქალები გახლავან და ერთ-ერთი ნიმეხა გოლთარაყი კი ცოტა უფრო ადრე წერდა მართალია, მაგრამ აი ქალთა ლიტერატურაზე თუ ვილაპარაკებთ, უფრო სერიოზული სახით ეს სწორედ რევოლუციის შემდეგ მოხდა. ამ მხრივ დადებითი ცვლილება შეიძლება ჩაითვალოს. რაც შეეხება ქალთა და ზოგადად თანამედროვე ლიტერატურაზე საუბარს, ხა მე ჩემი ერთ-ორი სიტყვის თქმა, მაგრამ იქ სადაც ზია ბურჯანაძეზე უბრალოდ უხერხულია ჩემგან, რომ პირველად მე საუბრობდე, იმიტომ რომ ხა საზოგადოებაზე ვინც ეს ამის შესახებ არ იცის, ზია არა მარტო საუკეთესო სპეციალისტია თანამედროვე ქართული, ისა სპარსული ლიტერატურისა, არამედ შემიძლია თქვა, რომ ერთადერთიც კი ნამდვილად, იმიტომ რომ ხა ზია ძალიან დიდი ხანი ამ საკითხს იკვლევს და უამრავი საინტერესო რამ გაუკეთებია ამ სფეროში და მზიას დაუთმობ ამ ჯერ. დიდი მადლობა, მართალი გითხრათ, ამდენი სიტყვის მე უკვე არ ვიცი გავთქვა. რა შეეხება იმას, რომ ჩემზე უკეთ ვერაფერს სიტყვის, მინდა ორი სიტყვით აღნიშნო, უბრალოდ მოხდა ისე, რომ ამ თანამედროვე ლიტერატურაში რატომღაც აღავინ არ მუშაობდა და ასე აღმოჩნდა, იმიტომ კი რაღაც განსაკუთრებული აღმოჩენები გავაკეთე, ნამდვილად არა, უბრალოდ მოხდა ასე. რა შეეხება ამ თანამედროვე ლიტერატურას საზოგადოდ? ტრადიციები გაგვაჩნია ზოგადად. აი იცით რა, სწორედ იმიტომ, რომ ის ძველი კლასიკური პერიოდის წერილობა იმდენად წინვალე იყო, თარგმანის არაჩვეულებრივი. კი. და მე ვიცით რა, ქართულ სპარსული ლიტერატურული ურთიერთობები იყო იმდენად დიდარი და იმდენად საინტერესო, რომ ვინც იწყებდა ირანისტიკაში მუშაობას, პრაქტიკულად ყველა ლიტერატურაში მიდიოდა იქით. და მოხდა ისე, შეიძლება სულიერ შემთხვევით შემცხოვრებაში, თუმცა მიმაჩნია, რომ შემთხვევით არაფერი არ ხდება, ალბათ ესეც იყო განსაზღვრული სადღაც ვიღაცის მიერ. მოხდა ისე, რომ მე დისერტაცია დავიცავე თანამედროვე ლიტერატურაში, ფსიქოლოგიურ ნოველაში წერილო კერძოდ, და მე მოხდა ისე, რომ უკვე ჩემი კვლევა და ინტერესები მიმართე ამ კუთხით. და რა შეეხება იქამდე თანამედროვე ლიტერატურას, ახლა ქალბატონმა თემ ნაწილობრივ კიდეც აღნიშნა უკვე, რომ ქალთა ლიტერატურის თვალსაზრისით იქ საინტერესო ნამდვილად არაფერი არ ხდებოდა, თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ აი ეს არის ფაქტიურად ძირითადად და მე თემაც თქვა, რომ რევოლუციის შემდეგ, მაგრამ ეს არ არის მარტო ირანის
იზანში არა, ეს არის მხოლოდ იზანისთვის დამახასიათებელი მოვლენა, იმიტომ რომ მსოფლიო მასშტაბით ხედავთ ჩვენ ამას, რომ ბოლო ხანებში ეტყობა სწორედ ქალთა უფლებების დაცვასთან და წინ წამოწევასთან, ემანსიპაციასთან და აი ამ ფემინისტური გამოსვლების შედეგად, როგორც ჩანს, ქალებმა უფრო მეტი სიტყვისა თუ შინაგანი თავისუფლება მოიპოვეს და ამან გამოიწვია ალბათ ეს ახლა ძალიან ვრცელი კვლევის თემაა და რა თქმა უნდა ჩვენს კომპეტენციაში ახლა დღესდღეობით მით უფრო დღეს აი ამ ფორმატში ამას ვერ ჩავატევთ. მაგრამ ფაქტია, რომ იქამდე იყო ირანის სივრცეში მხოლოდ ლიტერატურის სივრცეში მხოლოდ ერთი მწერალი ქალი. ესეც უცნაური იყო, რომელიც 40-იანი წლებიდან უკვე წერდა და შეიძლება ისიც იყოს, იცით, რომ გარდა იმისა, რომ მას ჰქონდა ნიჭი და ჰქონდა იმის უნარი, რომ თავისი სიტყვა უკვე ეთქვა ხმამაღლად, ის იყო ძალიან ცნობილი მოღვაწის და მწერლის მეუღლე. ეტყობა, ესეც აძლევდა რაღაც პატრიარქალურ საზოგადოებაში ამას დიდი მნიშვნელობა აქვს. რომელი ოჯახიდან მოდის, მოგეხსენებათ. ჩვენთვის არ არის ეს უცხო თემა. შეიძლება ესეც იყოს. ყოველ შემთხვევაში მე მოხდა, რომ მას შეუერთდა გულით აღაყი, პრაქტიკულად მეტი არც არავინ არ იყო. და მე უკვე კი, ვინც იცნობს, ყველას ძალიან უყვარს. ხო და შემოწლებელი არ მე უკვე აი ფაქტიურად ქალების შემოსვლა ქალბატონთა თემაც აღნიშნა, რომ ხდება უკვე 70-იანი წლების ბოლოდან პრაქტიკულად უკვე რევოლუციის მერე. ჩვენი ახალგაზრდა სტუმარი, თქვენი ასპირანტი, დოქტორანტი, კი ბატონო, დოქტორანტი, კი ბატონო, უბრალოდ მსმენელებსაც რომ კარგად გაიგონ მსმენელებაც, მუშაობს ახლა გენდერის თემაზე, ხო, ამასთან დაკავშირებით ირანში. ახლა სამაგისტრო ნაშრომი დავწერე და სწორედ მისი თემა არის გენდერის საკითხი თანამედროვე ირანელი და ქართველი ქალი მწერლების შემოქმედებაში. რომ ეს ნაშრომი არის ტიპოლოგიური ხასიათის და მიზნად ისახავს ერთგვარად შევადაროთ, ვნახოთ როგორ არის წარმოჩენილი ეს საკითხი როგორც ირანელი ქალების შემოქმედებაში, ასევე ჩვენი ქართველი მწერლების შემთხვევაში. ამ ნაშრომზე მუშაობის ფარგლებში საკმაოდ ისეთი მნიშვნელოვანი დასკვნები გავაკეთე, რაც იმასთან არის დაკავშირებული, რომ ირანელი მწერალი ქალების გამოჩენა ესე მასობრივად ირან თანამედროვე სპარსულ ლიტერატურაში, ეს ცხადია ერთგვარად იყო მომწიფდა როგორც საზოგადოება, ასევე თავად ქალები მომწიფდნენ იმისთვის, რომ თავად ეთქვათ საკუთარი სათქმელი, თვითონ დაეწერათ იმ პრობლემების შესახებ, რაც ქალს ჰქონდა არა მხოლოდ ირანში, არამედ ზოგადად საფლიაში. და ის ხათაშორს უკაცრად რომ გააწყვეტინებთ, მაგრამ მარჯან სატრაპის სიტყვები მინდა სწორედ აქ მოვიდა. ერთადერთი ადამიანი, ვინც თავისუფლებაში გვიშლის ხელს, ჩვენივე თავიაო და ეტყობა, აი სწორედ ეს თვითცენზურა მოქმედებდა უფრო. მე ხაი თანამედროვე ქალი მწერლები ირანში ვინც არიან დღეს, ვის სახელებიც განსაკუთრებით საინტერესო ჟღერს და ვის ხმებს განსაკუთრებით მკაფიოდ ისმის თანამედროვე სპარსული ლიტერატურაში, სწორედ აი ამ საკითხზე ამახვილებენ ყურადღებას, რომ ეს თანამედროვე ქალის, არა მხოლოდ ირანში, არამედ მთელ სოფლიოში თანამედროვე ქალის პრობლემა უმთავრესად მომდინარეობს იქიდან, რომ ის თავად უწესებს საკუთარ თავს ბარიერებს, თავად არის ჩაკეტილი ჩარჩოებში. ცხადი ამისი საფუძვლები შეიძლება ზუსტად ვეძებოთ ამ პატრიარქალურ შეხედულებებში, რომელიც საკმაოდ ეს მყარად არის ფესგადგმული ჩვენ საზოგადოებაში. როდ აი ამ ყველაფრის შედეგი შეიძლება ცენზურა საზოგადოების მხრიდან სახელმწიფო ფესვენ შეესუსტდა, მაგრამ ეს ამან დიდი გავლენა მოიქონია ქალების ფსიქოლოგიაზე და მათ უკვე ხა თავად აქვთ ეს ბარიერები, თავად აქვთ საკუთარი თავისთვის დაწესებული ჩარჩოები, რომელთა ხოც სამწუხაროდ ძალიან უჭერთ. იმიტომ რთულია საკმაოდ. როგორია დამოკიდებულება მათ შემოქმედების მიმართ? ალბათ არაერთგვაროვანი ასე წარმოვიდგენი. Ну, როგორც ჩეულებრივ ალბათ ხა არიან ისინი, ვთქვათ, საყვარელი მწერლები. როგორ არა, ხა მე შემიძლია ვთქვა, რომ ისე ჩვენი ავტორების მაგალითზე, უბრალოდ ინფორმაცია მაქვს ამ თაობაზე, ზოე ფირზადი ვთარგმნეთ. ზოე ფირზადი დიოგენეს გამოცემა. ეს ესეთ დიოგენეს გამოცემა.
Ჩემს ძიოგენეში მედამზია, უკვე ძიოგენეს მეშვეობით სამი წიგნი გვაქვს გამოცემული, ანუ გარდა ამისა, კიდევ ერთი ციხესგან დამოუკიდებლად ამ ცოტა ხნის წინ მე მქონდა. და აქვე დავამატებ, როგორც და ერთი მინისტრო, ცოტა ხნის წინ გოლი თარაყის წიგნის არჩევანის პრეზენტაცია გაიმართა, ეს არის შევსებული. არა, არა, ეს ცალკე გამოცემული, ბატონო. Да, დიდი მადლობა ზარისთვის, თუ შეიძლება ვუპასუხოთ. ძალიან გადაუხოთ ალბათ ამ თემას. პირველივე კითხვა ძალიან რთული იყო და ამ შემთხვევაში ისევ ძალიან ცნობილ გამონათქვამს გოეთესას გავესესხები. გოეთე რო გამოყო 7 საუკეთესო პოეტი სპარსელ კლასიკოს პოეტთა შორის, მაგრამ ამ 7 მიღმაც, როგორც ამბობდა გოეთე, ძალიან ბევრი არის ისეთი, ვინც ჩემზე უკეთესია. Ну, а сет витаребеше хутелс, ну, мокхтхос შვენი მსმენელი, თუ რა შეეხება მეორე კითხვას, ძალიან შორს დაგიყვანდა ეს, ამიტომ რომ ელემენტარად ქართული ირანისტიკის ისტორიის დიდი ნაწილი სწორედ მსგავსი საკითხების კვლევა და რა შეეხება სალექსო სისტემას, ჩვენი და ირანული განსხვავებული, ეს ძალიან რთული საკითხია და ამაზე რომ დავიწყო დღეს ლაპარაკი, ალბათ ერთი კვირაც არ გვეყოფ, ამიტომ მსმენელ გადავდოთ სხვა დროისთვის. და აი მე როდესაც ისე გმული არის ერთგვარი იმ თქვენ კითხვასთან და მსმენლის ხუთეულის მოთხოვნასთან დაკავშირებით, ზოეფირზაძე რომ ლაპარაკობდი, ეს ერთი წლის წინანდელი სტატისტიკა მაქვს ზოეფირზაძის ნაწარ ჯერ ერთი შედის პირველ ათეულში გამოცემების ტირაჟის თვალსაზრისით, გაყიდული წიგნების რაოდენობით და 9 მილიონს ნამდე იყო მისული თვითონ ირანში. ესაა ერთი წლის წინ დაახლოებით, ასე რომ ეს ხა კი თუ 80 მილიონიან ირანს ავიღებთ, შეიძლება 9 მილიონი ისე ბევრი არ მოგვეჩვენოს, თუმცა საკმაოდ ბევრია. და თან გარდა ამისა, ნუ დავიწყოთ, რომ ახლა დასავლეთში ძალიან დიდი ინტერესია ქალი მწერლების მიმართ. ამ ხრივ მე ვფიქრობ, გოლი თარაყის გაცილებით უფრო დიდი დაფასება ეკუთვნის ვიდრე დაფასებულია, მაგრამ ამის მიზეზიც ცნობილია, იმიტომ რომ გოლი თარაყი მიხედვით გარეგნული ესეთი სისადავის, ამ შემთხვევაშიც ესა ჩემი ორიგინალური იდეა არ გახლავთ, აბას მილანის დავესესხები, რომელმაც თქვა, რომ ამ გარეგნული სისადავის მიუხედავად იმდენად მისი პოეტურად დამუხტული სარი პროზა, რომ ამის თარგმნა ძალიან რთული, კარგი თარგმანები ინგლისური ძალიან ჭირს გოლი თარაყისა და ეს არის ძირითადი მიზეზი, რომ ისე არ არის, განა არ არის პოპულარული მისი ნაწარმოები ინგლისურათაც არის, ფრანგულათაც გამოცემული, კიდევ რამდენიმე ენაზე, ძალიან მოხარულები ვართ, რომ ქართულადაც გვაქვს და შეიძლება ქართულად ყველაზე მეტია, მაგრამ მაინც გაცილებით მეტად პოპულარული უნდა იყოს გოლი თარაყი, ვიდრე არის, მაგრამ ეს სირთულეც არის, არ არის ადვილი მისი პოეზიის რიტმის ამ თელ სამყაროს უნაკლოდ გადმოტანა და სვენელი ყავს. მოგესალმებით. გამარჯობა. ქალბატონო ნინო, პირველ რიგში უღრმესი მადლობა ამ პატიცემული ქალბატონების მოწვევისთვის. დიდი მადლობა თქვენ რო გვისმენთ. მადლობთ და რადგან ჩვენ ძალიან განებივრებული ვართ წინვალე თარგმანებით სპარსულიდან. მე ბედნიერად ვთვლი თავს, რომ ვისმენდი ბატონი ვახუშტი კოტეტიშვილის, ჯემშიდ გიუნაშვილის, შურაგ ვახარიას, მაგალი თოდუას,
ნომადი ბართაიას ეხლა შემდეგ უკვე ზერვა მედულაშვილის აი შემდეგ უკვე წამოვიდა ახალგაზრდა თაობა და რაოდენ სასიხარულოა რომ აი ეს ქალბატონები აგრძელებენ იმ დიდებულ გზას და აგრძელებენ შესანიშნავი ავტორების თარგმანებით ეხლა მე ერთი სურვილი მექნებოდა რომ აი ადრე მაგალითად კრებული ქვეყნდებოდა ხო კრებული იყო და ქვეყნდებოდა აღმოსავლური ენებიდან თარგმანები მე თვითონ სემიტოლოგი გახლავართ და იქ იყო ირანულიც არაბულიც ებრაული და სხვადასხვა და ახლა თუ არის რაიმე კრებული რომ ახალგაზრდებს მაინც აი ეს კომპაქტურად იყოს ყველაფერი აქ ფიქსირებული მე მინდა წარმატებები გისურვოთ ეგ მითუმეტეს რომ გენდერის თემა თუ ვინმე შეიძლებოდა შეხებოდა აი მასშტაბურად ეს იყოს სწორედ ირანი და რაოდენ ის არის სასიხარულო რომ რაღაცნაირად აი იერღვევა მართლა ეს ჯაჭვი რომელთაც შეკრული იყო აი ირანელი ქალების ცხოვრების გარკვეული ფორმები მართლა მოხარული ვარ კარგად ზანდებოდეთ დიდი მადლობა ზარისთვის დიდი მადლობა ზარისთვის ეს მართლა ისეთი განსაკუთრებული კითხველი და მსმენელი იყო ეთყობა რომელიც კარგად იცნობს ლიტერატურას და უყვარს და თვალსადევნებს დიდი მადლობა ამისთვის ქალბატონო ერთი გვინდა გითხრა თქვენ ახსენეთ კრებული რომელიც იყო აღმაღანი ბატონი მაგალითო დოას მიერ დააქსებული მეოცე საუკუნეში გამოვიდა 4 ტომი მაშინ სხვადასხვა წლებში და ეს იყო მართლა ძალიან კარგი პროექტის განხორციელება იმიტომ რომ მოხერხდა სხვადასხვა აღმოსავლური ენიდან ბევრი ნიმუშის მიტანა ქართულ კითხვებამდე და აი ახლა ამ თქვენს კითხვას მინდა უპასუხო ასეთი რამ ბატონი მაგალის ბოლო პროექტი ცხოვრებაში შეიძლება ვთქვათ იყო აი ამ კრებულის აღორძინების იდეა რომელიც მან განახორციელა უღონ სხვა სახით სამწუხაროდ თვითონ მოესწრო მხოლოდ პირველ ნომერს ამისას და აი ამ ეს არის უღონ მან შეძლო ეს გაეკეთებინა ჟურნალის სახით და არა კრებულის უკვე წიგნის სახით ძნელი იყო სამწუხაროდ და დააარსა ჟურნალი რომელსაც ასევე დაარქვა აღმაღანი როგორც მის მიერ გამოცემულ კრებულებს ერქვა და ამ ჟურნალის რედაქტორად დამნიშნა მე თუ შეიძლება ასე ითქვას თავის ცხოვრებაში პირველი კრებული გამოვიდა მისი ხელმძღვანელობით და მე უკვე გავაგრძელეთ ჩვენ სადაც სტალური მდივანი არის ნანა ჯანაშია და შეძლების დაგვაგათ რა თქმა უნდა ალბათ ეს არ არის იმ დონის როგორიც იქნებოდა ბატონი მაგალის სიცოცხლეში მაგრამ სამწუხაროდ ეს იდეა მან დაგვიტოვა და აი ეს იდეა უნდა განვახორციელოთ შეძლების დაგვაგათ რამდენხანსაც მოვახერხებ ისე რომ აი ჟურნალი გამოდის ფაქტიურად არის უკვე წელიწადნახევარი და თუ თქვენ დაინტერესდებით ჩვენ ეროვნულ ბიბლიოთეკაში ეს მიგვაქვს და ყველა ნომერი იქ არის და გარდა ამისა არის კიდე ელექტრონული ვერსია მისი ასევე განთავსებული ბიბლიოთეკის მიერ ისე რომ ყოველთვის შეგიძლიათ გაეცნოთ ამ ლიტერატურას შეძლების დაგვარად ჩვენ ვცდილობთ ყველა აღმოსავლური ენიდან რომელ თარგმნელსაც კარგი რამე ღირებული მოაქვს აუცილებლად შეგვაქვს ჩვენ ჟურნალში და გამოვცემთ დიდი მადლობა კითხვისთვის ახალი თაობა მოდის თქვენ სფეროში მინდა ვისარგებლოს ვთქვათ განმარცხოს თემა. იცით რა, აი ეს მინდა გითხრა თუ განსაკუთრებით. აი ეს ერთი წარმომადგენელი ჩვენთან არის და განსაკუთრებით. და მეტი გვაქვს რა ახალი თაობა იქნება. სწორედ იცით, აი ბოლო წლებში განსაკუთრებით გამოიკვეთა აი ეს თანამედროვე ცხოვრებისადმი, თანამედროვე ლიტერატურისადმი ინტერესი და მისწრაფება. აი როდესაც მე ვსწავლობდი და ალბათ როცა ქალბატონი თეატრს სწავლობდა, მაშინ ეს აღიყო, მაშინ ძირითადად ბავშვები ისჩებდნენ კლასიკურ ლიტერატურას. აი ახლა სწორედ ალბათ იმიტომ რომ ეს საზოგადოებრივი ცხოვრება და შეიცვალა მისვლა მოსვლა ირანთანაც გაცხოველდა უფრო ბევრი დიდი ინტერესი ამ გავამხრივი ამ ქვეყნის მიმართ არა მარტო ირანის აღმოსავლური ქვეყნების მიმართ ბავშვები ძირითადად სტუდენტები ანუ ირჩევენ საბაკალავროა თუ სამაგისტრო თემებად ძალიან ხშირად ირჩევენ ყოველ შემთხვევაში სწორედ აი თანამედროვე პოლიტიკურ თუ საზოგადოებრივ თუ ლიტერატურულ პროცესებს აი ანას კითხავ მაშინ შეიძლება იკვლევთ გენდერს როგორც აღნიშნეთ ემანსიპაცია ქალებზე ფსიქოლოგიური ფიზიკური ძალადობა აი როგორ აისახება ლიტერატურაში ხა შესაძლოა თქვენთვის უნდა მეკითხა პირველ რიგში რა სწორედ მისი თემა სწორედ მისი თემა აისახება რეალურად ხო მაინც არსებობს ეს ფიზიკური ფსიქოლოგიური ძალადობა ქალებზე როგორ არის ეს ხოლოდ ირანის პრობლემა არის არ არის რა რა თქმა უნდა მაგრამ იქ რაღაც ისეთი ხო ახსენეთ სტერეოტიპი და რაღაც ამერიკაში ცნობს საფრანგეთში
Kalza psychologie da fizikore zala da bisak etrs na magazet Faribava fisit zalien snobeli mtserali aris cel dres tanametrovis parsul literaturashi saknaud აი ეს ნოველა რომელიც ანიკა ახლა ამბულში დაგვიგე ქალი რომელიც მარი ყავდა ჟურნალი არელის ფარგლებში არის და ნათარგმნი და ძალიან საინტერესო მოთხრობა ამ თვალსაზრისით და ეს ძალიან კარგად ასახავს ქალის ფსიქოლოგიას ფიზიკური და ფსიქოლოგიური ძალადობის მსხვერპლი ქალის ფსიქოლოგიას რომელსაც გარკვეული მიზეზები გარემოპირებები თუ სწორედ მის გონებაში და ფსიქოლოგიაში არსებული ბარიერები აიძულებს რომ დაუბრუნდეს ჩაგურელ ქმარს. ზოგადად თანამედროვე ირანელი მწერალი ქალების შემოქმედება საკმაოდ თემატურად მრავალფეროვანია, მაგრამ აი ეს ქალების მიმართ განსაკუთრებული ინტერესი ნათლად ვლინდება და ეს ბუნებრივიც არის. მათ ლიტერატურას ერთგვარად ფემინური ელფერი ნამდვილად დაკრავს. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხიც თანამედროვე ირანელ ქალების წერილობაში ვლინდება, ეს არის დამოკიდებულება ემანსიპაციის მიმართ. რაც ცხადია ნამდვილად არის თანამედროვეობის უდიდესი მონაპოვარი ქალებისთვის, მაგრამ დღეს ჩვენ ყოველდღიურად ხვდებით, რომ ამ პრობლემას ამ მოვლენას თან სდევს მრავალი პრობლემა, რომლებმაც გამოიწვია ქალისთვის ერთგვარი ახალი კაბალა. ერთგვარად ხელი შეუწყო მის ჩაგვრას, ოღონდ ესეც თანამედროვე თვალსაზრისით. ხო, ქალები იქცნენ ესე მარჩენელად ოჯახის, ისინი წამყვანძელად იქცნენ ოჯახში და კაცმა ერთგვარად მეორე ხარისხოვანი როლი მიიღო. ქალებს ერთდროულად უწყვეთ როგორც ოჯახის რჩენა, ასევე საკუთარი პროფესიის, სამსახურის მიხედვა და ეს საკმაოდ ეს ქალები არიან მოკლე წამყვანი ძალა და ეს სიმართლე გითხრათ არ არის ადვილი, როგორც ლიტერატურაში ჩანს და როგორც ჩვენ ყოველდღურ ცხოვრებაში ვხედავთ, ეს საკმაოდ ძიმედ მოქმედებს ქალების სულიერ მდგომარეობაზე. დავასახელოთ დღეს ყველაზე პოპულარული ქალი მწერლები გოლი თარაყი ვთქვით, ასევე ირანში. ძალიან რთული ამის გაკეთება, იმიტომ რომ ირანში უამრავი მწერალია, მათ შორის ალბათ ისეთები, რომლებსაც ჩვენ არ ვიცნობთ და შესაძლებელია შესანიშნავად წერენ, მაგრამ აი უკვე რამდენიმე სახელი აქ გაისმა, მათ შორის ფარიბა ვაფი, რომელიც ახსენა ანიკამ, ეს გახავთ ახლა ყველაზე აქტიურად დასავლეთშიც რომ აქტიურად ითარგმნება და ნამდვილად საინტერესო მწერალია, მაგრამ არიან სხვაებიც. ახლა როდესაც თანამედროვე უახლეს არგულის ხომ თანამედროვე ავტორებს ვსაუბრობთ, ახლა მაინც პროზითაც არ უნდა შემოვიფარგლოთ ალბათ და შეუძლებელია მე-20 საუკუნის ყველაზე ელვარი სახელი არ ვახსენოთ, ფორუხ ფარუხზადე, რომელიც საბედნიერო თარგმნილია ქართულად და გიორგი ლობჟანიძის მიერ და ძალიან პოპულარულიც არის, რამდენადაც შემილია ნინო თუშიშვილსაც აქვს და ახალგაზრდა ახალი თაობის მთარგმნილი და ეს ისეთი სახელია ფორუხ ფარუხზადე, რომელმაც დიდწილად განსაზღვრა სეფეჰრისთან ერთადაც რამდენიმე სხვა ავტორთან ერთად მე-20 საუკუნის სპარსული ლიტერატურის სახე მთლიანად და რომელიც დღემდე ძალიან პოპულარულად რჩება მრავალი მიზეზის გამო. ხა ფორუხზადე ალბათ ცალკე გადაცემა უნდა იყოს, მე მოწმე ვარ, როდესაც თეირანში სასაფლაოზე სადაც განისვენებს ფორუხ ფარუხზადე იქვეყავით, ერთ რიგით დღეს არ იყო განსაკუთრებული რამ, იქ ახალგაზრდები ისხდნენ, კარგახნის მოსულები იყვნენ, ისხდნენ და აი ფორუხზე როგორც არ ვიცი, როგორც კერპის დაფავსე ლექსებს კითხულობდნენ და უბრალოდ ისხდნენ და აი სიამონებას განიცდიდნენ იმის გამო, რომ ფორუხთან ახლოს არიან. ძალიან შთამბეჭდავი იყო მართალი. ესეც ის არის, კერძო სპარსული მოვლენა აშკარად, აი საფლავზე ჯდომა და ლექსის წაკითხვა, ეს უბრალოდ ოქ სიტყვას დავამატებ, ეს რა თქმა უნდა კერძო შემთხვევა ფორუხის იყო. ის
ნიშნავს, მაგრამ მათთან საერთოდ მიღებული აკლდამებზე პოეზიის საღამოების მოწყობა. ეს არის ამართლა რაღაცა წარმოდგენას ეიმივით. იცით, ამას უცხოელი რო ესწრება, აი მაშინ შეიძლება შეხვიდე იმ ხალხის, იმ კულტურის სული მაშინ შეიცნო, იმიტომ ეს არის მათთვის რაღაცა რიტუალი. თავიანთი საყვარელი ძველი პოეტების აკლდამებზე დადიან ოჯახებით, თანამშრომლები, მეგობრები და აი ხაწყობენ პოეზიის საღამოებს. ეს დღესდღეობითაც ძალიან გავრცელებული, ასე თქვა, ტრადიცია. და რა თქმა უნდა, სიყვარულს ნიშნავს ყოველთვის. ხა დარჩენილი დრო მინდა აუცილებლად დაუთმოთ გოლით არაყის შემოქმედებას. ეს მწერალი ქალი ცხოვრობს პარიზსა და თეირანში, ხო და აი ამ ორ სამყაროს შორის არის თითქოს. შევახსენოთ რადიოს სამყაროს შორის ცხოვრობ, ხო? შევახსენოთ რადიოს მეგლებს 1939 წელს გახლავთ დაბადებული და ჩვენთვის ცნობილია, თქვენ მას პირადად იცნობთ და ის თბილისშიც გვსტუმრობ და ამ სტუმრობის სურათებიც გვაქვს ახლა, შეიძლება ვაჩვენოთ რადიოს მეგლებს, დიახ. ისინი ვინც გვიყურებენ კიდეც ინტერნეტში, დიახ. 2005 წელს, როგორც თქვით, 21 მაისს იყო ჩვენი პირველი კრებულის წარდგინება სახლის ეცაში და ამ ფაქტთან დაკავშირებით მოწვეული იყო ჰაინრიხ ბიოლის ფონდის მიერ დიოგენეს ინიციატივით ქალბატონი გოლით არაყი და ის უშუალოდ ესწრებოდა წიგნის პრეზენტაციას, ასევე მონაწილეობა მიიღო, ესწრებოდა საბას დაჯილდოების ცერემონიალს, სადაც ჩვენი თარგმანი მაშინ იყო ნომინანტი საბას პრემიისა. მართალია მაშინ გოლით არაყის იქ ყოფნა რატი ამაღლობას დავიწყდა, ვერ შეამჩნია ეს ფიგურა, მაგრამ არა უშავს, მე ეს ცხოვრების ბოლომდე მე მახცოვრებ. ჩვენ გოლით არაყისთვის არ გვითხოვს. არ გვითხოვს, რომ დაავიწყდათ მისი იქ არსებობა. იმ დროს ხვათაშორის არა თუ ესეთი მწერლები არ დადიოდნენ თბილისის ქუჩებში, საერთოდ უცხოელი მწერალი არ დადიოდა და ფეხიც არ ქონდა მგონი დატკბული, მაგრამ მაინც დაავიწყდათ, ვერ შენიშნე. ხვათაშორის ამ ფოტოებში ერთ-ერთი არის საბას დაჯილდოებაზე გოლით არაყის ფოტოც. მას შემდეგ გავიდა 12-13 წელი და ჩვენ მომწიფდით ხელახლა გოლით არაყის გამოსაცემად, მაგრამ უნდა გახსენოთ, რომ გოლით არაყისაც ჰქონდა საკმაოდ დიდი შემოქმედებითი პაუზა. იმ პერიოდისთვის, რაც კი გოლით არაყის კრებული ჰქონდა გამოცემული, ყველაფერი ჩვენ მეტნაკლებად წარმოადგინეთ პირველ წიგნში. მაგრამ აი 2014 წელს დიდი ხნიანი შესვენების შემდეგ გოლით არაყი გამოსცა ერთდროულად ორი წიგნი, ერთი იყო ეს მისი რომანი შემთხვევა და ნოველების კრებული მეორე შანსი. რომანი ჩვენ არ გვითარგმნია და ავიღეთ ამ ახალი კრებულიდან რამდენიმე მოთხრობა, თარგმნე და გარდა ამისა ეს იყო 6 ახალი, მაგრამ ყველა ამ კრებულიდან არ არის, ძირითადად ამ კრებულიდან არის, მაგრამ არის კიდევ ძველი კრებულიდანაც. ყოველ შემთხვევაში ეს მისი უახლესი შემოქმედება. თავიდან ვაპირებდით, რომ გაგვაერთიანებინათ ძველი კრებულიც, იმიტომ ეს დაიფლით ჩვენთან ბიბლიოთეკაში, ჩვენს ეგზემპლარები არა გვაქვს, ახშირად კითხულობენ ხოლმე. არსებობს ელექტრონული ვერსია საბაზე, მაგრამ ხელში ამ წიგს ვერ დაიჭერ. აი ხათაშორი ძალიან გამახარეთ, რომ აჩუქეთ ეს წიგნი, დიდი მადლობა. დიოგენ თამარლებანიძეს პირადად, რომ ის ნამდვილად ძალიან გემოვნებიანია ზოგადად. ნამდვილად ქართული ლიტერატურას გამოცემს ხოლმე და ჩვენ ბედნიერები ვართ, რომ ამრიკოსთან გვერდით. დიდი მადლობა, ერთი სული მაქვს, როდის წავიკითხავ და აი ეს არჩევანი, თუ შეიძლება ამის შესახებ ისაუბროთ, ეს რა კრებულია კონკრეტულად? დიახ. არჩევანი, ეს ჩვენ უბრალოდ შეურჩიეთ ამ წიგს არჩევანის სახელად, თუმცა ერთ-ერთი მოთხრობა, რომელიც მასში შედის და არაერთ-ერთი მიმაჩნია და მე მგონი ქალბატონ თეასაც, ეს არის საუკეთესო მართლაც, ძალიან კარგი მოთხრობა, მას ქვია არჩევანი. და არ არის შემთხვევითი თვითონ იმ სათაური, რომელიც გოლით არაყი მისცა თავის მოთხრობას და აქედან გამომდინარე არ არის შემთხვევითი ჩვენ რომ დავაქვით წიგს. ეს ალბათ არჩევანი იმიტომ ცხადია, იმ მოთხრობაში დგას ძალიან მტკივნეული ტრაგიკული არჩევანი, რომელიც ცხოვრებამ დაუყენა ახალგაზრდა კაცს. და ეს არის სწორედ გოლით არაყის აზრით, რომ ასეთი არჩევანის წინაშე არ უნდა აყენებდეს ცხოვრება ადამიანს. და აი ცხოვრებამ
თანამედროვე ეტაპზე ძალიან ბევრი დააყენა ასეთი მტკივნეული არჩევანის წინაშე. რაც თავადია, თვითონ გოლი თაღაყი დგას, მთელი ცხოვრება გარკვეული არჩევანის წინაშე, ვერ აუჩევია, თვითონ იმასაც ამბობს. ერთ-ერთ ინტერვიუში, რომ აი ეს არის სწორედ გზაბნეულობაო, სად არის ჩემი სახლიო, კითხულობს. ეს ისეთი მტკივნეულია ადამიანისთვის და თვითონ, აი თქვენ ბრძანეთ, რომ ცხოვრობს პარიზში და თეირანში, ცხოვრობს ორ ქვეყანაში და გაურებულია მთელი ცხოვრება. პრაქტიკულად, როგორც თვითონ ამბობს, მოგზაურობას კიდია მისი ცხოვრება და მისი არსებობა არის ჰაერში ჩამოკიდებული. და დგას სულ მტკივნეული არჩევანის ირანში, წავიდეს თუ დარჩეს, ანუ დარჩეს ევროპაში თუ დაბრუნდეს ირანში. და აი ეს არჩევანი მან ვერ გააკეთა. ამავდროულად კიდევ საინტერესოა, რომ მისი გმირები, პერსონაჟები ხშირად განას სწორედ აი ეგზისტენციალური არჩევნის წინაშე საერთოდ რა აირჩიონ ცხოვრებაში, აი ეს თავისუფალი არჩევანი ყოველთვის პრივნეულია. ისე რომ აი ეს სათაური ძალიან ასე ვთქვათ მისადაგებულია. პირობითი არ არის. ბატონო, მოგესალმებით. გამარჯობა, დიახ, ისმენთ. მშვიდობისა, დიდი მადლობა ასეთი საინტერესო საზოგადოების მოწმევისათვის. დიდი მადლობა, თქვენ რომ ისმენთ. ცოტა ხმამაღლად შეიძლება. იმისათვის, რომ თქვენ საერთოდ ყველა საჭირო როტო პრობლემას ეხმიანებით, მე მახსოვს თქვენი გადაცემები არქიტექტურაზე, ეს იყო შეიძლება. ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონო. მე მინდა დიდი მადლობა უთხრა ჩემს ვიფას კოლეგებს იმ საქმისათვის, რომელსაც ესენი ჩუმად და სიყვარულით აკეთებენ. მე მინდა ისინი ყოველთვის იყვნენ ძალიან შედეგიანნი. ისინი შესანიშნავად აგრძელებენ დღეს ცოტა დაჩაგრული ქართული საღმოსავლეთმცოდნეო სკოლის ნაბიჯს. ჯანმრთელობა მათ, წინსვლა და ამ ტრადიციების ღირსეული გაგრძელება. ქართულ საზოგადოებას ძალიან ჭირდება ის, რასაც ისინი აკეთებენ. ძალიან დიდი მადლობა. ყველაფერი ივალებოდეს ახალი საინტერესო და პროგრესული დასავლეთში. აღმოსავლეთი ყოველთვის იყო დიდი კულტურის, დიდი ღირებულებების რეგიონი და რომაელებს ტყვილად არუთქვამს. ექს ორიენტე ლუქს, აღმოსავლეთიდან ამოდის მზე. ამ მზეს ჩვენი გოგოები ატარებენ, გვაცნობენ და დიდი წარმატებები ამ არაჩვეულებრივად მძიმე, მაგრამ საინტერესო საქმეში. დიდი მადლობა. უღმესი მადლობა. დიდი მადლობა. ეს თამა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სტიმულის მომცემ. სტიმულისათვის, იმიტომ რომ ეს მატერიალურად ეს ხელობა ჩვენთვის არაფრის მომტანი არ არის აბსოლუტურად, მაგრამ არ შეება, როდესაც კარგ ნაწარმოებს კითხულობ, ჯერ ერთი თავს არ განებებს და სულ გახსოვს სანამ არ თარგმნი და მეორედ ძალიან დიდი სიამონებაა, როდესაც შენ შეგიძლია იმ ადამიანებს, ვისაც არ მიუწუდება ხელი ორიგინალზე, რაღაცნაირად ის სიამონება განაცდევინო, რასაც ჩვენ განიცდიდი, როდესაც წაიკითხე და ეს წაკითხვის შემდეგაც არ განებებს თავს, ეს უნდა კითხეთ სწორედ გოლი თარაკის ნაწარმოებები. მინდა გითხრათ, გოლი თაღაყის ნაწარმოებების თარგმნა არის კიდევ განსაკუთრებული სიამოვნება და პასუხისმგებლობა, იმიტომ რომ თვითონ მუშაობს იმდენ სიტყვაზე, ფრაზაზე, აზრზე, ხო აღარ ვიტყვი ძალიან ღრმა ფსიქოლოგიურად და ფილოსოფიურად. რთულიც არის ძალიან, როგორც და აი ვიხვდი მე, ძალიან რთულია ეს მუსიკალურობა, რაც გადმოგავს ნამდვილად ამ თარგმნაში და რაც იგრძნობა ის ემოცია, ის ტკივილი, ის რა ვიცი, ნუ ეს ყველაფერი თუ არ გადმოიტანე, აზრი არ აქვს, ამიტომ გოლი თაღაყის სტარმა საპასუხისგებლოც არის, მაგრამ ძალიან სასიამოვნო, მინდა ეს აღნიშნო. და ვცდილობ, რომ ეს ყველაფერი გადმოიტანო და შენც მუშაობ პრაქტიკულად პარალელურად მასთან ერთად და ძალიან საინტერესო. ესე გამოდის ხოლმე, მე და მზია თარგმნით სხვა ავტორებს, წავალთ შორს და მე ისე ყოველთვის გოლი თარაყის ვუბრუნდებით. იმედია გოლი თარაყი კიდევ ახალს რამეს დაწერს და აი რა ნაწარმოებები შედის ესეთი ძირთადი ამ კრებულში. ამ კრებულში. ეცით დასაწყისში, როგორც გითხარით, ჩვენ ვაპირებდით ჯერ მთლიანად გამოგვეცა ყველა ფერი ერთად და მაშინ ეს იქნებოდა გოლის არყის ორი სამყაროს შეძლების და გვარად სრულად წარმოდგენა. მაგრამ ნუ რიგი მიზეზების გამო გადავიფიქრეთ და შევარჩიეთ ახალი ნაწარმოებები. თუმცა რამდენიმე ძველი თარგმანი, მათ შორის თქვენთან ჩაწერილი შირაზის ყვავი ლები, ამიდები და ბატონი ალეფი, რომელიც განსაკუთრებულად მიყვარს მართალი ვთქვა და აქაც არის გოლი თარაყის ეს განცდები, აი ალეფის
ალეფს რომ კითხულობ, ბატონი ალეფის უცნაური ჩვევები უცხოეთში, ასე ქვია ამ მოთხრობას, აი კაც დარჩენის უცხოეთში გადახვეწილი ადამიანის პრობლემები, ამ უცხოეთში ცხოვრების განცდების სიმწარე და აი სულ დაბრუნების და საუბრობს თითქოს საკუთარ თავსა და კითხულობთან აი ამ საუბრებს. თვითონ კონტარაკი ამბობს, რომ ყველა ჩემი ნაწარმოები საოცრად შინაგანი, ეს თუ მის შინაგანი სამყაროდან არ მოდის, თუ ეს რაღაცამ ის არ შეძრა, სხვანაირად ვერ წერს და ამიტომ ის ძალიან ნაღდი და ისე იკითხება სიყალბის ერთ ნამცურებსაც ვერ იპოვით. ძალიან ყველაფერი არის ნამდვილი. ის წერს მხოლოდ მშობლიურ ენაზე. მშობლიურ ენაზე წერს, თუმცა ხა თარგმანიც აქვს მას, ენები იცის, უბრალოდ ფრანგულიც ცხადე და ინგლისურიც, მაგრამ მხოლოდ ამ ენაზე შეუძლია, ამაზე საგანგებოდ საუბრობს გოლი თარაყი. მას ენის მიმართ განსაკუთრებული დამოკიდებულება აქვს, თავისაც სპარსული მართლაც არაჩვეულებრივად მოქნილი გამომსახველი, როგორც გოლი თარაყი იტყო და უნავარი ენა და ეს ენის ციცელქე და ეს უნავრობა ძალიან მოწონს და კარგად იყენებს ხოლმე თავის ნაწარმოებებში და ალბათ ჩვენც ეს ხიბლავს ენობრივი თვალსაზრისით. მე მინდა რადიოს მეგლებს შევახსენე, რომ ცოტა დრო გჭირდება გადაცემის დასრულებამდე, ასევე შევახსენე ჩვენი პირდაპირ ეთერის ტელეფონის ნომრები 240-91-92 ან 240-92-92 და აი თვითონ საინტერესოა თვითონ ირანელი საზოგადოების დამოკიდებულება გოლი თარაყის მიმართ და ისედაც აი როდესაც ევროპასა და თქვათ იგივე ირან შორის არიან წერილები, რა დამოკიდებულება აქვთ მათ მიმართ? ხა მე ვიცი ზოგიერთი მწერალი, ოღონდ მამაკაც წერილებზე საუბრობ, რომლებიც წერენ როგორც თქვათ იმ ენაზე ქვეყანაში ცხოვრობენ, ასევე ირანულზე, ხა ზუსტად არ მახსოვს გვარები, მაგრამ დამოკიდებულება როგორია? დამოკიდებულება და თვითონ მის შესახებაც, აი ოჯახი თვითონაც ამბობს ამაზე თავის ინტერვიუებში, იცით, რომ ძალიან ხშირად ვინც წასულებივართ, იმაც ხვდებიან ცუდად, ფიქრობენ, რომ ჩვენ ვართ კარგად. ესეც ტკივილია მისი. ეს საერთოდ ემიგრაციის პრობლემაა, რა თქმა უნდა. ვინც ხდება, ის ფიქრობს, რომ ემიგრანტები აიჩიეს, ადვილი ცხოვრება გაასწრეს პრობლემებს და აიწყეს თავიანთვის, ასე ვთქვათ, როგორც შამპანურს ვამთ კაფეებში, ასე ვთქვათ. მაგრამ ის მუდმივად პარიზში არ ცხოვრობს. ახო, არა, საერთოდ ამას ამ ტკივილს გოლი თარაყიც გზნობს და შეიძლება უფრო მეტად გზნობს, სწორედ იმიტომ, რომ რამდენიმე თვე ირანში ჩამოდის და მუშაობს კიდეც იქ რაღაც კურსებზე, ასწავლის, ისე რომ სულ არის ამ ქვეყანას შორის. მაგრამ აი ეს ტკივილი ეტყობა მაინც დევს, ამას მაინც გზნობს ეტყობა, როგორც ემიგრანტი პრაქტიკულად არიან აი ღამურის როლში ეტყობა. აი ზუსტად ის მინდოდა მეც ყველა წერან არა. აი სამშობლოში მათ თვლიან, რომ გაასწრეს და თვათ მისიანები არ არიან და იქ თვლიან, რომ მაინც ხვები არიან. ისე რომ პრაქტიკულად სამშობლო ამ ხალხმა დაკარგა. აღარც იქა, აი იქ მოეძებება და თაობები ისდება. უკვე ახალი სახელები ძანეთ როგორ უყურებენ კითხველებს ძალიან ნოყავთ. ეხა ეს ალბათ რაღაც გავყვეულ წრეებში მაინც იგრძნობა, რაც გითხარით, მაგრამ მკითხველებს ძალიან უყავს. თუმცა ყოველთვის, როცა ამხელა ქვეყანაზე ვლაპარაკობთ, უნდა გავითვალისწინოთ მასა გამხელა და გამხელა პროცენტს უყავს, ალბათ გააჩნია სოციუმსაც. ჩვენთანაც ასეა ახლა, ნუ არის ვიღაცა გალაქტიონს კითხულობს და უშვეთ ვიღაცას ის უფრო უყავს მაგალითად პატარ ქვეყანა. ხო, და ჩვენთანაც იგრძნობა ეს დიფერენცირება და მით უფრო ირანში გასაკვირველია. თუმცა თავისი ძალიან დიდი მკითხველი, ანუ დიდი ოდენობა მკითხველისა განათლებულ წრეებში, რა თქმა უნდა, ის ძალიან უყვართ და ძალიან პოპულარულია. თუმცა აიცით, აი თეამწეღანი ლაპარაკა აი გოლი თარაყის პოპულარობაზე, თუნდაც დასავლეთში ნაკლებად პოპულარულია, ვიდრე უნდა იყოს, არა მარტო იმიტომ ალბათ, რომ ინგლისურით აღგვანები არ არის კარგი, იმიტომაც, რომ თვითონ არ წარმოაჩენს, იცით, აი სწორედ იმიტომ თეამაც თქვა, რომ გულწრფელია ყოველთვის, იმას მიაჩნია, რომ რაღაცა ყალბად იმის გამო, რომ რაღაცა ცხოვრებისეული პრაგმატიკის გამო, ასე ვთქვათ, ის არც ერთ თემას არ გამოყოს. მოდულ თემებს არ გამოეკიდება. ანუ თუნდაც ის, რომ აი ეს გენდერის თემა გამოყოს, რომ აი მე როგორც ხალი ვთქვა და როგორც
ემიგრანტი ვთქვათ, ვარ დაჩაგრული. ამაზე ის არასოდეს არ აკეთებს აქცენტს. რა თქმა უნდა, ეს ჩანს ყველაფერი, მაგრამ ამას უნდა მოძიება კარგად. Да უფრო მეტად ფასობენ ის წერილები, რომლებიც ამაზე აქცენტს აკეთებენ, ხათი. Да ჩვენ სანამ დავასრულებთ გადაცემას, წერილი უნდა წავიკითხოთ გულით არ არის. Майнц მქონდა წამოღებული და მზიას ლოგიკურად გააგრძელებს და მანამდე მეც თქვი გოლი თარაყის დამოკიდებულება კითხველისადმი, თემისადმი, რომელსაც ირჩევს, ის ყოველთვის მნიშვნელოვან თემებს ირჩევს და არა ისე წარმოავს, როგორც არის პოლიტიკა, ამაზე ხაზგასმის აქვს ნათქვამი. და რამდენად გულწრფელია ხოლმე თავის მკითხველთან, ეს მისი წერილიდან ჩანს, უნდა კითხოთ რომ კიდევაც უნდა დავასრულოთ რაღაც ფრაგმენტი მაინც წავიკითხოთ და ვეცდები ძალიან სწრაფად წავიკითხო ეს წერილი დაური გადა პრეზენტაციაზე მყოფ ადამიანებს. რამდენიმე წლის წინ საქართველოში მოგზაურობა ჩემი ცხოვრების ერთ-ერთ საუკეთესო მოგონებად რჩება. ვნატრობდი ეს მოგზაურობა განმეორებულიყო, როდესაც ჩემი წიგნის თარგმანი საკიბავი გავიგე, ოცნებაში ჩემუდან ჩავალაგე და გზას დავადექი. სამწუხაროდ ჩემმა ფიზიკურმა მდგომარეობამ ამოცნების ახდენის საშუალება არ მომცა, მაგრამ ამოცნებას ვერასოდეს შეველევი და როგორც კი შემთხვევა მომეცემა, როგორმე თქვენ შვენიერ ქალაქამდე ჩამოაღწევ. დამელოდეთ. ამ დღის დადგომამდე კი ჩემაგიურობა ჩემი წიგნი გაგიწევთ. ის იქნება ჩემი მოციქული. როცა ამ წიგს ხელში აიღებთ, იცოდეთ, რომ მე თქვენთან ვარ, ისევე როგორც თქვენ იყავით ჩემთან, როდესაც ამ მოთხრობებს წერდით. თქვენ და ყველა ის, ვინც ჩემს მოთხრობებს კითხულობთ. მე გულით წერ, ეს გული კი მათ ეკუთვნის, ვისაც ჩემი ნაწერები უყვარს. გრძნობ ჩემი ირგვლივ მათ უხილავ არსებობას. მე საუბრებიან, ზოგჯერ კალამს გამომართმევენ ხოლმე, ხანდახან წინადადებებს წამიშლიან, ან და პირიქით ტარს მიკრავენ. ეს უხილავი და უჩინარი თანამოსაუბრეებები ძალას მატებენ. თქვენც მათ შორის ხართ, მე ხომ თქვენთვის წერ. ჩემი წიგნის ფურცლებზე აქა-იქ თქვენც ხომ გრძნობთ ჩემს უნთქვას. არ არსებობს წერალი თავისი ნაწერებისგან განცალკევებულად. თითოეულ სიტყვას მისი სულისა და შინაგანი სამყაროს კვალი ამჩნევია. მას ამ მკითხველებს შორის, სადაც არ უნდა იყვნენ ისინი, ჯადოსნური კავშირი არსებობს. რასაც ვამბობ, ფანტაზიათ ნუ ჩამითვლით. არ გჯერათ? ორი დაადეთ ჩემს ციკს და გაიგონებთ, როგორ ფეთქავს ჩემი გული. გულით არა. ეს 21 ივნის დაურიგდათ ხომ პრეზენტაციაზე მყოფდიახ და შევახსენოთ რადიო მსმენელებს, რომ ეს წიგნი, ამ წიგნის სახელწოდება არჩევანი და თარგმნილები არიან ქალბატონი მზია ბურჯანაძე და ქალბატონი თეა შურღაია, რომლებიც დღეს ჩვენი სტუმრები იყვნენ. მათთან ერთად ჩვენი სტუმარი იყო ანი ლაზვიაშვილი. დიდი მადლობა მეგობრებო ყურადღებისთვის. მე ჟურნალისტი და ჩვენ ხვალამდე გემშვიდობებით ნახვამდის. დიდი